და ვნახოთ ახლა თუ როგორ იწერება Python-ში for loop-ი, ანუ for ციკლი. ესე იგი, პირველ რიგში for loop-ი გვჭირდება იმისათვის, რომ რაღაც მოქმედებები თუ გვიმეორდება, ანუ განსაზღვრული რაოდენობით თუ გვიმეორდება აიმე კოდი, მაშინ შეგვიძლია გამოვიყენოთ for ციკლი. ამ შემთხვევაში აქ მიმეორდება 9 ჯერ წინ წასვლა, ანუ 9 ჯერ უნდა წავიდეს წინ ჩვენი კარელი და ასე რომ არ დავწეროთ მო 9 ჯერ, ამისათვის ვუყენებთ for loops for ciklis. უწერთ რომ 9 ჯერ გაიმეორე move. ანუ იწერება ასე for i in range 9, ანუ აქ ფრჩხილებში რასაც მეუთითებთ, იმდენ ჯერ გააკეთებს იმ მოქმედებებს, რაც წერია ამ for ციკლში. ახლა როგორ ხვდებით ამას, შიგნით წერია თუ არა? აუცილებლად for ციკლის ბოლოს აი აქ, როდესაც ფრჩხილი დაიხურება ორი წერტილი უნდა იყოს და move, ანუ შემდეგი ბრძანებები ტაბით უნდა იყოს შემოწეული. ახლა runs რომ დავაჭერ, მივა ბოლოში, ხო? 9 ჯერ წავა წინ. ცოტა უნდა სიჩქარე შევამცირებ. მაგრამ თუ ამ moves მე shift ტაბით უკან დავწევ ამ შემთხვევაში, არაფერს არ გააკეთებს. ამიტომ თუ რაიმე მოქმედებების გააკეთება გვინდა, უცილებლად for ციკლში შიგნით უნდა იყოს შემოწეული ტაბი. თუ რაიმე მოქმედებას დავწერ შემდეგ, მაგალითად რომ დავწერო ამ ფუტბოლი, football, ამ შემთხვევაში დავარესებით და გავუშვით 9 ჯერ წავა წინ. და ბოლოში დადებს ბურთს, იმიტომ რომ ფუტბოლი წერი აქ. მაგრამ თუ ფუტბოლის ტაბით შემოწევ შიგნით, მაშინ წავა დადებს და წავა დადებს. კარგი, ეს ავშალეთ, დავასეირეთ და კონტინიუს დავაჭიროთ.